Առավտորիզեբուլի սա ինպորմացիոս ագենտուաբի ռոմլեբից մեդիա բազարձ է կաոս կմնիան դա արսեբուլի կանոնիս թանախմարդ առավիզգան կոնտրոլ դեպիան։ Հաունդը գակ էտ դեսի միսուսրոմ մեդիամ կոնկուրենտուլ գարեմոշի Մաշին դրոդեսաց տելևիզի շեքնադիտ խարջեպտան արիս դակավ շիրեպուլի դա մեդիակիս ազոգադոյբրիվի ազրիս պորմիրեպիս մտավար իարաղատր չեպա, ինտերնետ սիրցեշի գովոլդգի ու ռեժիմշի չնդեպա ախալի վեպ գորդեպի, ռոմլևիտ ուկան խշիրատ վիտրո պոլիտիկուրի անխոլոտ պինասուրի ինտարեսեպի իմալեպա։ Թումցարոգործ ես եկրեց ոտեպուլի մեդիաս աշոլեպեպիս արսեղովա խանգզլիվի առարիս։ Իսի նիվերց մեդիաս անդարտեպսիցավեն Կանսակ ուտրեմի տոշսաց է միաս այնպորմացիոս ագենտույապիս շեքնիս պրակտիկած ինաս արջևնո պերիոչի։ Որտեշ մեծլիս արջևնեպ սես կոսմոնացեմ եմ պիտ 4-ասի ժուրնալիստի աշուքև դա։ Մատգան ատաշույդ Նիուսպեիսի, դիրեկտորի թորնիկ է դիասամիձի, ակրետիտիրևուլ ժուրնալիստա ռաոդենուբա աթաշվիդասոց տաղոտխի։ Ես իմիս պոնզերոյսեց տելեկոմպանիա կոյմո կարտլի արջևնեպս տրամետի ագրետիտեբուլի ժուրնալիստի տաշուկև դա, բայլդրա նիուսի տխութմետիտ խոլոսամը ուծգեպլու կոմպանիա ռուստավիորի ասորմոցտավորի� ակրետացիևիս գացեմիսուս խողոտ ռամդենի մես ավուծ սիտխոս։ Պրեսիս ադա մասոպրիվի ինպորմացիի սխաս աշուալ է բեպիս ծարմումատգեն լեպիս ակրետիտացիս թույս սավալ դեպուլու ագանցխադեպաստան էրթատ տանարդիս ծարդգենա էլեկտրոնուլի պորմիտ էկսել պորմաչի, սի դիան սխա էլեկտրոնուլի մատարեպլի սախի դա սակարտոլուս մոգալակիս պիրադոբիս մոցմովիս ան պասպորտիս պոտուասլեպի։ Սակմանիստիատ ուորած սեսկոս ակրետացիսուս խոլոտ իմսավութեպիս չամուննատոլի ռոմելից ուծգեպիս սայիձի ամիտիտեպուլի, սաճիրուատ ուորած սա ագենտոս կոնդես սազոգադու է բաշին դովադա ռեպուտացիա անսուլած լիսենզիա, Անումդեպլովիշ թանախմատ էրդի ոլքիս տերիտորիազ է մոմուշավ է պրեսիսա դա մասոբրիվ ինպորմացիի սաշուալ է բատաց արմոմատ գենելի ագրադիտացիազ գատի շեսաբամի սալքոս արջոնու կոմիսիաշի խոլոտուկի ռամոդենի լիցենզիրե բուլիատու առայիս մենդիաս աշոլ է բայմց գավուսի։ Հատքմա ունդ է այս առարիս կանոմդեպլովի դարեկուլիր է բուլիս, որետ իս հած առիս կանոմդեպլովաշի մոցամուլի, իմա սախործի էլ էպ Սարջոնու ադմինիստրացիա թիտողուլի Վինա կոնտրոլևց էգրեց ոտեպուլ սա ինպորմացիոս ագենտ ու էպսրոմելի սակութար կոնտեն սխիս խարջզեք, նիանդար այս ամարդլեպրիվի մեկանիզմի արսեպովս մորալուրի զիանիս անազգավուրեպիսետը պլագիատիս աղկոտիսատույս։ Ամիշ Նարգովիս աղմջենի շեմտխովաշիկի մած է սամարդ լեպրիվի սանքցի է խործի ել դեպա։
საინფორმაციო სააგენტოებს მოქმედი გამომდინარე არ აქვთ ვალდებულება გაიარნოს შესაბამისი ავტორიზაცია კომისიაში, ისინი არ შემოდიან კომისიის კომპეტენციაში ამ ნაწილში, მაგრამ არსებობს შეზღუდული პერიოდი, როდესაც კომისია აკვირდება არამხოლოდ მაუწყებლებს, არამედ ასევე საინფორმაციო სააგენტოებს. ეს არის ზუსტად წინა საარჩევნო პერიოდი, მაგალითად, როდესაც კანონმდებლობა, მათ შორის საარჩევნო კოდექსი, აწესებს ვალდებულებებს ზოგადად მედიაზე და მათ შორის ონლაინ მედიაზე, კერძოდ საზოგადოებრივი აზრის კვლევის გამოქვეყნებასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული რეგულაციები, რომელიც უნდა დაიცვას როგორც მაუწყებელ, ისე ონლაინ მედიამ. აი, აღნიშნული საზოგადოებრივი აზრის კვლევის ან ეგზიტ პოლების კანონის მიერ ვალდებულებების დაცვის გარეშე გამოქვეყნებამ შეიძლება გამოიწვიოს ონლაინ მედიის მიმართ კომისიის მიერ შესაბამისი ადმინისტრაციული სამართლდარღვევის უქმის შედგენა, თუმცა კომისია შემდეგ ამ ადმინისტრაციულ სამართლდარღვევის უქმს არ განიხილავს და მიაქვს შესაბამისი უქმი შესაბამის საქალაქო ან რაიონულ სასამართლოში, სადაც რეგისტრირებული არის აღნიშნული ონლაინ მედია, და უკვე სასამართლო განიხილავს აღნიშნულ საკითხს. ის რომ საინფორმაციო სივრცეში პლაგიატი არა ჯანსაღ გარემოს ქმნის, თანხდება ყველა ის მედია საშუალება, რომელიც მედია ბაზარზე კეთილს ინდისიერი მოთამაშია. საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსის მთავარი რედაქტორი ლელა ბაღდავაძე ჩვენთან საუბარში იმ პრობლემაზე ამახვილებს ყურადღებას, რასაც პლაგიატი ხვია. მისი თქმით, სააგენტოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის იდენტური ტექსტით გავრცელება სხვა სააგენტოების მიერ თითქმის ყოველდღიურად ხდება, რაც რეალურ პრობლემას და არა ჯანსაღ კონკურენტულ გარემოს ქმნის. ხშირად არის ისეთი სიტუაცია, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინტერნეტზე აჭრალებულია ინტერპრეს ნიუსის მასალებით და ხშირად ჩვენი ინფორმაციების გადაკოპირება ხდება ისე, რომ არ არის მითითებული წყარო, ანუ დარღვეულია საავტორო უფლებები და სამწუხაროდ არ არსებობს რაღაც ერთგვარი მექანიზმი, მარტივი მექანიზმი, რომლითაც იოლად იქნება შესაძლებელი ამ უფლებების დაცვას. კი ბატონო, არსებობს სასამართლო და შეგვიძლია მიმართოთ სასამართლოს, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის გრძელვადიანი პროცესი, დროში გაწერილი პროცესი და შედეგი, როგორც წესი, იოლად არ დგება. ასე რომ, როგორც სხვა პორტალებს და ბევრ პორტალს და მედია საშუალებას, ჩვენც ნამდვილად გვაწუხებს ეს პრობლემა. პრობლემა იდენტურია ვებ პორტალი ambbg.gis-თვისაც. გვერდის რედაქტორი ეთო ფურცხვანიძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ აღნიშნულმა პრობლემამ ბოლო დროს მასშტაბური ხასიათი მიიღო, თუმცა ამის აღსაკვეთად კონტროლის მექანიზმი არ არსებობს. ჩვენ მოგიხსენებათ, რომ 20-ზე მეტი საიტი გვაქვს და სწორედ ამ საიტების საიტებიდან ძალიან ხშირად ხდება მოპარვის ფაქტები, იგივე ნიუსები, სხვადასხვა სტატიების, ვიდეოების და ასე შემდეგ. ეს წლების განმავლობაში ხდება ასე და წლების განმავლობაში იცვლებიან ეს სახელები სხვადასხვა საიტების, რომლებიც პერიოდულად ჩვენგან გადააკოპირებენ, ასე ვთქვათ, მასალებს და მერე ამით რეიტინგს იკეთებენ. რამდენჯერმე გქონდა ისეთი შემთხვევაც, როცა მართლა გაუსაძლის იმ მდგომარეობის გამო იურიდიულად გადავწყვიტეთ ამ საქმის გადაწყვეტა და იყო ასეთი ერთი ფაქტი, როდესაც ერთ-ერთი სააგენტო, ახლად შექმნილი სააგენტო, რომელიც მართლაც გაურკვეველი წარმომავლობის იყო, გაურკვეველ ინფორმაციას ავრცელებდა, ჩვენგან იპარავდა თითქმის ყოველდღიურად მასალებს და ამის შემდეგ ჩვენ საავტორო უფლებები დავიცავით და სასამართლოს გზით მოაგვარეთ ეს საკითხი. შემდეგ ეს სააგენტო ძალიან მალე გაქრა საერთოდ მედია სივრციდან. უნდა განისაზღვროს, არის თუ არა დარღვეული საავტორო უფლებები, არის თუ არა სწორედაც სამართლებრივი თვალსაზრისით დარღვევა და მიწისებული ეს ინტელექტუალური საკუთრება. ეს უკვე სასამართლოს განსახილველი თემა. ეს არის სტანდარტი, რომელიც აუცილებლად უნდა დაიცვას ყველა მედია საშუალება, რა კი არსებობს მედია საშუალება, მისი ინტერესი არის ის, რომ მან მოიპოვოს, გადაამუშავოს და გავრცელოს ინფორმაცია, მისი მოვალეობა და მისი სტანდარტი არ არის მიითვისოს და მოიპაროს ხვისი ქონება ინტელექტუალური პლაგიატი, ეს არის ქურდობა. მაშინ, როდესაც სახელმწიფოს კანონში არ აქვს შესაბამისი მუხლირითაც მედია ბაზარზე არა კეთილს ინდისიერი მოთამაშეს წინააღმდეგ რაიმე ტიპის რეგულაცია ამოქმედება, რჩება ორი გამოსავალი: ქვეყანამ საომავლოდ მაინც იზრუნოს ავტორიზებული მედია საშუალებების უფლების დაცვაზე, ან მომხმარებლის თვითშეგნება ამაღლდეს იმ კუთხით, რომ არ ენდოს ყველა სააგენტოს, რომელიც უბრალოდ ინფორმაციას ავრცელებს, ყოველგვარი ლიცენზირებისა და აკრედიტაციის გარეშე.